Hi, mommy. გამარჯობა, დღეს ჩვენ ვართ აივანზე, ჩვენი სტუმარი არის ჯგუფი Virtual Friends. და შეგვისრულებთ? ჩვენ შეგვისრულებთ Sorry, I'm a loser. ძალიან კარგი, წარმატებები. მადლობა. ჩვენი მუსიკის მოსმენა შეიძლება MySpace-ზე, YouTube-ის ჩანელზე Mutual Friends Music და სულ მალე ალბომი იქნება დაახლოებით თვის ბოლოს და უკვე ალბომში შეგიძლიათ მოისმინოთ ჩვენი 10 სიმღერა. Hi, mommy.